მინდა რომ დაგემშვიდობოთ კიდე ერთი ლექსით, რომელიც ძალიან მიყვარდა უწმინდეს და სულ რომ მივდიოდი ხოლმე ამ ლექსს მაკითხებდა ხოლმე და აი ამ ლექსით მინდა დაგემშვიდობოთ, ნახვამდის, კარგად ბრძანდებოდეთ, ღმერთი არის ჩვენთან, არც და იყოს. ნახვამდის. როგორ დავიწყო არ ვიცი. ან და რა მაქვს რო სათქმელი. იქნებ მე თვითონ არ ვიცი სიბნელეა თუ ნათელი. თვალის დახუჭვა მინდება. ისტორიაში ტიალე. ნაზარეველის დანახვა დროის უგუღმა ტრიალე. მის გვერდით ყოფნა მინდება. დაფარვა ავი სულისგან, რომ ჩავჩურჩულო მიხსენი ბინძური საუგუნისგან. რომ ვკითხო რატო ეწამე ადამიანის გულისთვის. ღირდა რო ეს ყველაფერი ჩვენი დამპალი სულისთვის. ღირდა რომ ჯვარზე ასულმა ჩვენი ცოდვები გარეცხე. ჩვენ კიდე უმადურებმა ვერ დაგიფასეთ ვერც ერთხელ. შენი სახელით ვაკეთეთ ყველა ბოროტი საქმენი. ვერ გავიაზრეთ წამითაც ჩვენი გულისთვის რა ქენი. შენი სახელით ვაწამეთ ალქაჯები და ქაჯები. იმის მაგივრად ლურსმნისთვის რომ შეგვეშვირა მაჯები, ერთ ქისა ვერცხლში გაგცვალეთ. ფარისევლობას ვემონეთ. სული მივყიდეთ ეშმაკს და ხორცი კიდევ დემონებს. მითხარი რა ვქნა უფალო? რაში მოგძებნო არ ვიცი. იქნება სულ მიმატოვე ან იქნებ ცეცხლში დავიწვი გემუდარებიე გარქნა. შანსი მომეცი თავიდან. გემუდარები უფალო ჯოჯოხეთს ვერ გადავიტან მე ხომ ქართულად ვმეტყველებ მტკვრის და არაგვის დენაში. რა საიდუმლოს მიმალავ ამ შენ საყვარელ ენაში ცილი დამწამეს უფალო. მინდა ეს წიგნი დავხურო, ახალი ფურცლით დავიწყო მარტო რომ შენ გემსახურო უფალო, თავისუფალო, მომმატნე ფერისცვალება, სამოთხის განზომილებაო, მაღირსე გარდაცვალება.